მადონებოდა ქალბატონებო ჩვენთან სტუმრად არაჩვეულებრივი ადამიანია, ფანტასტიკური კომპოზიტორი და რა ვიცი, მომღერალი, რეჟისორი, კომპოზიტორი, ძალიან მაგარი მეგობარი და უბრალოდ კაცი, ქართველი არაჩვეულებრივი ნუგზარ ჩხაიძე. აპლოდისმენტები ბატონ ნუგზარს. მაესტრო, სულ მინდა კითხოთ, აი როგორ ახერხებთ ამდენს? იმიტომ რომ ჯერ ვიცი რომ ის უდიდესი პასუხისგებლობა თლად ასე მთლიანად არ აგავთ, რასაც ოჯახი ქვია. ჯერ. ამიტომაც ალბათ ასეთი ადამიანი უფრო თავის საქმეზეა შეწირული. ესე ვიტყოდი. და ამდენს კიდე როგორ ახერხებთ? რაც შეეხება სიმღერის მელოდიას, ხო? მე მაქვს ერთი დიდი პლუსი ყველა კომპოზიტორისგან განსხვავებით, ის რომ მე არა ვარ კომპოზიტორი პროფესიონალი, ასე ვთქვა, და მე არა ვარ ვალდებული რომ ეს ეგე სიმღერები წერო. ხო, ანუ აქედან გამომდინარე, ეს მაშინ ხდება, როდესაც ამის განწყობილებაა და ეს თავისთავად მოდის, ხო? ეს დიდი პლუსია ცოტაში. რა თქმა უნდა, აბა რა. და ეს მშვენის. ღმერთისგან ბოძებული ნიჭია ეს, მე თუ კითხავთ. ბატონ უგზარ, სულ ახლა ხანს მე უბედნიერესი კაცი ვარ, მეთქი რომ ვამბობ თქვენთან მიმართებაში, ამას სული პასუხისგებლობით ვამბობ, იმიტომ რომ სულ ახლა ხანს მე პირადად მოწმე გავხდი იმ უდიდესი ზეიმისა, რასაც ნუგზარ ჩხაიძის შემოქმედებითი ზეიმი ქვია. აი ასე ვიტყოდი მართლა, საღამო ხო, მაგრამ მართლა, აი რასაც უყურებდი, სცენაზე ფეერვერკი იყო, დარბაზში ფეერვერკი იყო, კულისებში ფეერვერკი იყო, ერთადერთი კაცი ნერვიულობდა მარტო. იყო ნუგზარ ჩხაიძე. საშინელება ყოფილა. ხო, მაგრამ აი ყველამ ნახა ტელევიზიით ეს კონცერტი და იყო უბადლო და უნაკლო. ზოგ-ზოგი ერთების გაკეთებულ კონცერტებს, რომლებიც აი ესე პომპეზურად არიან ხოლმე 3000 კაციან დარბაში, ნამდვილად წინ უსწრებს ეს კონცერტი. მითხარით, რამდენი ხნის უკან დაიბადა ეს იდეა? და დიდი ხანი მოუნდა თუ არა ამის განხორციელებას? დიდი ხანი, ეს აზრი დიდი ხანია, რაც არსებობს, მაგრამ მე არ ვარ ეს ადამიანი, ამას სხვანაირი ნიჭი ჭირდება. მოგეთ, ეს არის აბსოლუტურად ჩემი დიდი მეგობრის, ჩვენი დიდი მეგობრის. ჩვენი დიდი მეგობრის. ქალბატონი იმას გასახურება. ვაი, მაგას ვენაცვალე მე. ამის ენერგია რო არა, მისი მონდომება რო არა, მე მას არასოდეს არ გავაკეთებდი, მაგრამ ძალიან სულ მინდოდა, არ მინდოდა, მინდოდა, ხო ის როგორც ხდება. ვიცი ხო. პოიცა კაცო, ეხა მაგის. ბოლოს დავაყენეს ფაქტის წინაშე, ბოლოს მეთქეს ეხლა. გავაკეთოთ და რაც თავარია, როცა დაიწყო რეპეტიციები, აი მაშინ უკვე აბსოლუტურად სხვა განწყობა დამეუფლა. მე ასე ვარ, სანამ ეს პროცესი არ იწყება, იქამდე ამას ვერ ვგნობ. იმიტომ იმდენი კარგი მომღერალი მყავდა. შესანიშნავი მომღერალი, შემჩათვლე ჩემთვის. დიდი მადლობა. და იმდენად ეს ყველაფერი ახლებურად გააკეთა და ისეთი, იცი რა ვიგრძენი, საოცარი სიყვარული და მეგობრობა. ეს ბევრი ამას ვერ დაიგვეხა. ნამდვილად, ნამდვილად. აი თქვენგან ისეთი ვიდეები მოდიოდა და ისეთი განწყობა მუსიკოსებისგან, მომღერლებისგან, რა ეს ჩემთვის იყო უამრავი კონცერტი გამეკეთებია ცხოვრებაში, უზარმაზარი გამოცდილება მაქვს ამის, ხო? მე მსგავსი დამოკიდებულება საქმისადმი არ მიგზნია. და ადამიანის უდიდესი ბედნიერი რომ ესე იგი, ახლა ვიცი თქვა რა ხარ შენ ჩემთვის, მაგრამ იმ კონცერტის შემდეგ შენ ასჯერ უფრო ძვირფასი გახდი კიდე ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მართლა აი იმ შესაძლებლობისათვის, რასაც მართლა თქვენი შემოქმედების ერთ-ერთი მოტრფიალე ადამიანი, საც გვერდში დგომა ქვია. მართლა მადლობთ. და ბატონებო და ქალბატონებო, თუ არ გინახავთ ჯერ ეს კონცერტი, მე ზუსტად ვიცი რომ კიდე გამეორდება პირველ არხზე და ნამდვილად უყურეთ ბატონ ნუგზარ ჩხაიძის შემოქმედებით საღამოს.